მოგესალმებით, მოდით ვნახოთ, როგორ განვითარდება თქვენთვის მომდევნო კვირა, რა გელოდებათ კვირის განმავლობაში, რა ენერგიები შემოვა. ახლა გვაქვს თვარის დავნილება და ზოგადად ცოტა კარმული პერიოდი არის, გარდამავალი პერიოდი არის, ესე ვიტყოდი, შეიძლება უკვე ატყობთ თქვენს თავს და გაქვთ რაღაც ისეთი მომენტები, რომ ან წარსულზე ფიქრობთ ზედმეტად, ან რაღაცა ემოციური ფონი არის უფრო ძლიერი თქვენს ცხოვრებაში. ამიტომ იცოდეთ, რომ ერთხელად ეს არის გავლენა, თუნდაც აი ამ მოვლენების და იცოდეთ, რომ რაღაცნაირად ნელ-ნელა ეტაპობრივად გააცნობიეროთ ეს ყველაფერი, ვთქვათ, რა არის, რისთვის ხდება ამ პერიოდში თქვენს ცხოვრებაში. მოდით ვნახოთ, დავიწყოთ პირველი ვარიანტი. როგორ განვითარდება თქვენთვის ეს კვირა, რა გელოდებათ კვირის განმავლობაში. ამ პერიოდში შეიძლება თქვენთვის აქტუალური იყოს რაღაც წარსული თემები, ის რაც უკვე გამოიარეთ, რაღაც დანაკარგის მომენტით შეიძლება გქონდეთ, არ ვიცი რა მოხდა ამ პერიოდში თქვენს ცხოვრებაში, მაგრამ აშკარად მთლად ადვილი სიტუაციები არ გქონდათ. შეიძლება რაღაცა დაკარგეთ, შეიძლება რაღაცა წარსულის რაღაცა ტრავმებმა, რაღაც შიშებმა, რაღაცა მომენტებმა თქვენში ასევე რაღაცნაირად თავი გამოიჩინა ამ პერიოდში. აქ ის მომენტი არის, რომ თითქოს თან რაღაცას ვერ თმობთ წარსულთან დაკავშირებით, მაინც უკან გახურებთ რაღაცას, აი ესეთი მომენტი შეიძლება გქონდეთ. აბა როგორ განვითარდება კვირა თქვენთვის, როგორ განვითარდება. აქ იცით როგორი მომენტი არის, შეიძლება ეს ეხება პირად ურთიერთობას, რაღაც ურთიერთობასთან დაკავშირებული საკითხი არის, არ ვიცი, ძალიან განცდებში შეიძლება ხართ, ახლა მარტო სულობას გრძნობთ, რაღაც ესეთი მომენტი გაქვთ, რომ აი ძალიან შინაგანი სიმარტოვე შეიძლება გქონდეთ, რაღაც სირთულეები ურთიერთობაში, შეიძლება გგონიათ, რომ რაღაცა აი ყველაფერი მორჩა კიდევაც და დასრულდა, ან ვერ ხედავთ გამოსავალს რაღაც კონკრეტული რთული სიტუაციიდან. თუმცა აქ მინდა გაგახაროთ და პირველ რიგში ის გითხრათ, რომ აუცილებლად გამოხვალთ და იპოვით გამოსავალს იმ პრობლემიდან, რაც ახლა გაქვთ და იქნება ის მომენტი, რომ აუცილებლად გადალახავთ ამ სიტუაციას. აქ რაღაც შეთანხმება იქნება, რაღაცის გარკვევა იქნება, ორიანი თასები ეს არის აქ ენერგია რაც მომდის, უფრო იმას ვიტყოდი, რომ აი ურთიერთობის კუთხით და ზოგადად აი ამ მხრივ რაღაცას დააბალანსებთ, რაღაცა ინფორმაციის გაცვლა იქნება, აი მარტო და აღარ იგრძნობთ ყოველ შემთხვევაში თავს, აი ამას გეტყვით. მოდით აბა კიდევ ვნახოთ. მოკლედ გამოსავალი იქნება, აქ ნახავთ გამოსავალს, აი რაღაც ძალიან რთული პერიოდი გაიარეთ, ისეთი ენერგიები მომდის, რომ აი რაღაცნაირად სულ ხმლები და აქ ისეთი ინფორმაცია შემოდის, რაღაც რაც აი ამ მდგომარეობიდან გამოგიყვანთ, შეიძლება ძალიან გამოიფიტეთ შინაგანად, ენერგეტიკულად, ყველანაირად რაღაც თითქოს ძალა აღარ გაქვთ და აი რაღაცა ვერ ხედავთ შეიძლება გამოსავალს რაღაც სიტუაციიდან, მაგრამ იცოდეთ, რომ რაღაც ხრივ ეს ყველაფერი მაინც თქვენი ფიქრის, თქვენი რაღაცა ამ შინაგანი მენტალური მდგომარეობიდან გამომდინარე არის, შეიძლება რეალურად აი მთლად ესე მძაფრად არ იყოს რაღაც სიტუაციები, მაგრამ თქვენ რაღაცნაირად ესე აღიქვამდეთ ახლა. მოდით აბა ვნახოთ კიდევ. და 4-იანი კვერთხები, ძალიან კარგი ენერგია. კი, აქ თითქოს აი იმ გაკვეთილს გაივლით და ერთგვარად აი კვირის მანძილზე გაქვთ შანსი, რომ აი ეს რაღაცა რთული გაკვეთილი საბოლოოდ გადალახოთ, წარსულში დატოვოთ და აქ რაღაც მატერიალური კეთილდღეობაც შემოდის, მინდა გითხრათ, რაღაცა დადებითი მომენტები ამ კუთხით, აი სამართლიანობას იგრძნობთ, ბალანსი იგრძნობთ, რაღაც აი სტაბილურობა შემოვა უფრო მეტი თქვენს ცხოვრებაში და რაღაც აი იცით რა არის ხა ესეთი ენერგიები მოდის, რომ შეიძლება ახლა მთლად ერთი კვირის ვადაზე ეს არ მოხდეს და აი ერთ კვირაში ვთქვათ ეს სტაბილურობა ვერ შემოვიდეს მთლად ბოლომდე, ხო? იმიტომ რომ 10-იანი მონეტები ესეთი ენერგია არის, რომ ანუ სტაბილურობასთან არის დაკავშირებული, მაგრამ ვიტყოდი, რომ უფრო აი რაღაცა გრძელვადიან პერსპექტივაში წავა ეს ყველაფერი და განვითარდება. აი ესეთ მომენტს აჩვენებს. ამიტომ ზოგადად აქ სიხარული გიჩანთ, რაღაცა მდგომარეობიდან გამოსვლა არის, თუ რაიმე საბუთებს ეხება საკითხი, არ ვიცი, ოჯახთან დაკავშირებული სიტუაცია, ფულთან დაკავშირებული სიტუაცია, რაშიც გაურებული ხართ, აუცილებლად გადავახავთ ამ მომენტსაც, ესეც იწოდეთ.
მოდით აბა ეხლა კონკრეტულად აი პირადთან დაკავშირებით რა მესიჯი იქნება თქვენთვის ეს ვნახოთ და ამით დავასრულოთ პირველი ვარიანტი კონკრეტულად პირადის კუთხით რა გელოდებათ კვირის მანძილზე პირადის კუთხით რა გელოდებათ პირადის კუთხით ხო აი ახალი ენერგიები შემოდის აქ რაღაც სირთულეები გაიარეთ აშკარად და გადალახავთ ამ სირთულეებს აუცილებლად და რაღაც ახალი ენერგია, ახალი მუხტი შემოვა ის რაც თქვენ ძალიან გინდოდათ შეიძლება და რაღაც აი ამ ნახეთ განდეგილის არკანი ისევ ამოვიდა აი ეს თქვენი რაღაც მარტოობა მიდის და აი ეს 10-იანი თასებით ძალიან კარგი ენერგია არის რაღაც ახალი ეტაპი გეწყებათ პირად ურთიერთობაში ეს შეიძლება იყოს ახალი გაცნობაც თუ მართლა ძველი ყველაფერი მორჩა და აი თქვენ თვითონ დაუსვით წერტილი აი ესეც შეიძლება იყოს, რომ ახალი რაღაც ენერგიები შემოვიდეს და გამოხვიდეთ რაღაც ამ მარტოობიდან. თუ არა და აქ არის შანსი, რომ რაღაც აი თვითონ ურთიერთობაში რაღაც ახალი ეტაპი დაიწყოს. აი ამას მიჩვენებს პირველი ვარიანტის შემთხვევაში, ვინც აირჩიეთ ჩემო კარგებო. პირადი კონსულტაციებისთვის და დეტალურად თუ გინდათ, რომ თქვენი სიტუაცია განვიხილოთ, შეგიძლიათ პირადში მომწეროთ და კონსულტაცია დავჯავშნოთ. გადავიდეთ მეორე ვარიანტზე, ვინც აირჩიეთ მეორე ვარიანტი. ძალიან კარგი ენერგია არის, კვერთხები სტუზი. აი რაღაცა მოულოდნელი მუხტი, ენერგია, რაღაცა შემოთავაზებაც შეიძლება იყოს, ხო? კვერთხების სტუზი ეს უფრო რაღაცა აი ახალ, ჩემთვის ახალ დასაწყისთან, რაღაც ახალ მუხტთან, ახალ ენერგიასთან და შემართებასთან არის დაკავშირებული, რასაც აი თითქოს სამყარო მოგცემთ რაღაც ძალას, აი ესეც შეიძლება იყოს. ძალიან ისე ენერგიულად იგრძნობთ თავს, აი ესეც იცოდეთ. მოდით აბა ვნახოთ რა გელოდებათ კვირის მანძილზე. აქ პირველ რიგში გეტყოდით, რომ შეიძლება რაღაც ცოტა კონფლიქტური სიტუაციები კი გაქვთ ახლა, მაგრამ იცით როგორი მომენტი არის? აქ არ ვიცი რაიმე სწავლა თუ გინდათ, რაღაც აი მიჩვენებს, რომ რაღაცას თითქოს ასრულებთ კვირის განმავლობაში, იმ კუთხით, რომ აი რაღაცნაირად აი რაღაც სირთულეები თუ იყო, თითქოს ახლა ისეთ პერიოდი გექნებათ, რომ უბრალოდ დაისვენებთ ცოტა ხნით რა. ისეთ ცვალებადი ენერგიები კი არის, აი ძალიან კარმული შეიძლება იყოს ეს კვირა თქვენთვის, ანუ იცით რა კუთხით ვამბობ, რომ აი ბევრი რაღაც შეიძლება უცბად შეიცვალოს, აი რაღაც რადიკალურად, მოულოდნელად, უცბად გაგიმართლოთ რაღაცაში, მაგრამ ამოდროულად ფრთხილად იყავით, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც პირიქითაც მოხდეს, ხო? და ეცეთ ერთ მომენტს გეტყვით, აქ შეიძლება რაღაც სიტუაცია ისეთი შეგექმნათ, რომ აი ფიქრობთ, რომ აი სო მორჩა რა, რაღაც ყველაფერი დავკარგიან, რაღაც შანსი დავკარგიან, საერთოდ აი რაღაც ისეთი მოხდეს, რაც გეგონოთ, რომ რეალურად აი თქვენთვის ცუდია და აი რატომ მოხდა ვთქვათ ეს, მაგრამ რაღაც პერიოდის მერე აუცილებლად შეამჩნევთ და დაინახავთ იმას, რომ ეს ასე უნდა მომხდარიყო და რეალურად რაღაც უფრო ბევრად კარგი შემოდის თქვენს ცხოვრებაში რა. აი ნახეთ როგორ რაღაც არის, როცა ვთქვათ რაღაც ერთი გვინდა და ეს არ ხდება, იმიტომ რომ რაღაც ბევრად უფრო კარგი შეიძლება შემოდის ჩვენს ცხოვრებაში და ბევრად უფრო კარგს ვემსახურებთ. ამიტომ რაღაცა ესეთი მომენტს მიჩვენებს. კიდევ ვნახოთ, რას გვეტყვის ტარო. ცოტა კომფორტის ზონაში შეიძლება იყოთ, ახლა შეშინებულიც რაღაც კუთხით, იმიტომ რომ აქ მეტი თავდაჯერებულობაც შემოდის თქვენს ცხოვრებაში. აი ის არის, რომ აი რაღაცა მაქვს თითქოს იმედი გაგიცრუათ რა, რაღაცას ვერ თმობთ, რაღაცისგან ბოლომდე ვერ თავისუფლდებით, მაგრამ აი ისეთი მომენტი შეიძლება გქონდეს, რომ აი შეძლებთ თუ არა რაღაცას გამოგივათ თუ არა რაღაც, ხო? რაღაც საკუთარ თავში ბოლომდე ეს დარწმუნება და თვითდაჯერება შეიძლება არ გქონდეთ, მაგრამ აქ მე გეტყოდით, რომ აუცილებლად რაღაც კომფორტის ზონიდან გამოგიყვანთ სამყარო და რაღაც თქვენს თავში უფრო მეტად დარწმუნებული იქნებით და უფრო მეტად თავდაჯერებული კვირის განმავლობაში. ხო, ну აი ეს არის, რომ რაღაც შეიძლება ცოტა პატარ-პატარა რაღაც ესეთი მომენტები გქონდეთ, რომ აი ცოტა ილუზიები ესე შეიძლება ვთქვათ, ცოტა დრო მიეცით თქვენს თავს, მე ასე გეტყოდით. და რაღაც მომენტებს აი თქვენს თავში ჩაუღრმავდით
რომ აი ვთქვათ რატო გრძნობთ რაღაცას ხო კონკრეტულს, რატომ არის რომ აი რაღაცის ვთქვათ გეშინიათ ან რაღაცაში აი რა გიქმნით რეალურად პრობლემას ხო, რა არის რეალური პრობლემა. ეს არის რაღაც გარემო ფაქტორები თუ ეს თქვენი შინაგანი რაღაც შიშები რაც შეიძლება გქონდეთ. აი ამაზე მოგიწევთ კვირის განმავლობაში დაფიქრება. მოდით აბა ახლა ნახოთ პირადის კუთხით. კონკრეტულად პირადში რა გელოდებათ? აქ ძალიან კარგი ენერგიები არის პირადის კუთხით, საკმაოდ სტაბილური მყარი ადამიანი ჩანს თქვენს ცხოვრებაში და ძალიან დადებითი ენერგია, აი გამარჯვება არის პირადის კუთხით, ძალიან მომწონს ეს ენერგიები, აი რაღაც სიახლე შემოვა, გარკვეულობა შემოვა, რაღაც გაგახარებთ დიდი ალბათობით პარტნიორის მხრიდან და აქ ძალიან კარგი ენერგიები არის პირადის კუთხით, აი სიყვარული ჩანს, ემოციები ჩანს, ძალიან დიდი გრძნობები არის თქვენი მხრიდანაც, ესე ვიტყოდი. და ზოგადად აი რაღაცა დადებითი ენერგიები შემოდის. აი 4-იანი ქვერთხებიც გვაქვს. კი, კარგი პერიოდი გექნებათ კვირის განმავლობაში პირადის კუთხით, ძალიან კარგი პერიოდი გიჩანთ. ადამიანის მხრიდან სტაბილურობა არის, ნუ 6-იანი თასებიც ამ ისე შეიძლება რაღაც ნოსტალგია მონატრება იყოს და თუ რაღაც ერთი მომენტი გაქვთ, რომ ადამიანი გენატრებათ ან რაღაც მომენტების გამო ახლა ერთად არ ხართ. აქ გამოჩენაც იქნება და რაღაც ეს მზის არკანი, რაღაც სიახლე, აი დადებითი სიახლესთან და სიხარულთან არის დაკავშირებული. ამიტომ რაზეც ვთქვათ, აქამდე ცოტა ნერვიულობდით და ცოტა ნოსტალგიური ესეთი განცდებით ვქონდათ, იცოდეთ, რომ რაღაც სიტუაციაზე აუცილებლად გაიმარჯვებთ, გამოხვალთ რაღაც მდგომარეობიდან. და კონკრეტული ადამიანიც არის, ვისაც მართლა ეს სტაბილური დამოკიდებულება აქვს თქვენს მიმართ და თუ აქამდე რაღაცა იჩუგებარებოდათ რაიმეში, ამ კვირაში შეიძლება დამტკიცდეს, რომ ვთქვათ, ეს ადამიანი მართლა სერიოზულად უყურებს თქვენს ურთიერთობაზე. მოკლედ ეს არის მეორე ვარიანტისთვის, გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს, წარმატებებს და პირადი კონსულტაციებისთვის გელოდებით პირად შეტყობინებაში. ნახვამდის.